არაბები, რომ არ შეგულიანებ იყვნენ, ფანატიკური რწმენით ისინი თავის ნახევარ კონსულზე იზოლაციაში დარჩებოდნენ. რელიგიური ფანატიზმით დაფრთიანებლებმა араჩულებრივი სი Strafit განაგდეს ბედუინთა ჩვეული სახე და ჭეშმარიტ დამყრობელ კულტურ ტრეგერებად გარდაიქმნენ. დახვეწილი არაბის სარულების სამყარო სრულებით გასხვეულია ყურანის სამყაროსგან ერთ მხარეზია უმაღლესი დონის საბუნების მეტყოლო მეცნიერებათა მიღწევები ოპტიკის დარგი დედამიწის ზომათა გამოთვლა განტოლებათა სწავლება ხოლო მეორე მხარეს პრიმიტიული ყურანისეული სამართალი რომელიც ურჩი ცოლების ცემასა და ქურდებისთვის კიდურების მოკვეთის აწესებს ისლამში ალაჰის სახში პრინციპულად ადგილი არ აქვს ორმეს. იქ მხოლოდ ალაჰის, მამის მეა. ქრისტიანობაში კი შვილი მე მამურ მესთან თანაარსებობს და ამასთანავე მათ შორის თითოეულს ძალუც მიღოს საკუთარ თავში მეორის მე. არაბი ფილოსოფოსები და მამაც წარმოთქვამდნენ მე ვგრძნობ მე მინდა მაგრამ ასეთვე დამაჯერებლობით ვერ ამტკიცებდნენ რომ მე ვაზრონებ ისინი თავისთვის ამბობდნენ აზრები მთვარის ქუემო სფეროში იმყოფებიან აზრები დედამიწიდან მთვარემდე გავრცელებულ ეთერში არიან დაوانებული არაბიზებული არისტოტელიკოსების თეოლოგიაში მისტიკასა და ფილოსოფიაში ადამიანის მეს ევოლუციასა და საკუთარი აზროვნების უარყოფაზე პირდაპირ მითითებაა გაკეთებული. იბნ რუსთის, იგივე ავეროესის თანახმად, არსებობს ღთაებრივ ასრთა ერთის სამყარო, შემოქმედი ინტელექტი, რომელიც მიღმურს ეკუთვნის. ავეროესისთვის გონი საყოველთაოა სარკეული ადამიანის გონი, სარკეული ადამიანის აზრობრივი ცხოვრება პასიურია და როგორც სარკეთა ჯგუფი აერეკლავს სინათლის ხივს, ასევე ასრთა სამყაროს ხვთაებრივი პრას субსტანცია საყოველთა გონი ეფინება მრავალ ადამიანს და რაც სიცოცხლე თავდება იგი უნივერსალურ სულეთში ბრუნდება. ანუ სალკეული ადამიანის გონი საყოველთაო გონის ანარექს წარმოადგენს და رودესად საлкеული ადამიანის გონი აღარ მოქმედებს, მაშინ არც არავითარი ინდივიდუალური გონი აღარ არსებობს. ევროპელი განსავლული კაცები არაბ ფილოსოფოსებს უპირისპირდებოდნენ. ასე მაგალითად, თომა აკვინელისა და დომინიკანელთა ორდენის საფუძველობა პირველ პლანზე ისეთი ადამიანის ინდივიდუალობაა, samozэс, რომელსაც სურს აზრები თავის საქმתებაში მოაქციოს. დომინიკანელთა ორდენის მერ ჩამოყალიბებული კონცეფციაში შემდეგი ანათვამი: ადამიანი არის ინდივიდუალობა და პირველ რიგში ყურადღება იმას კი არ უნდა მიექცეს, რომ кардаცვალებისას ადამიანის საერტო ეთერში გაიხსნება არამედ იმას რომ ადამიანი სიკვდილის კარიპჭეს გაივლის როგორც ინდივიდუალობა ანუ აქცენტირება ადამიანის თაომავრის ჯერ კიდევ სუსტი მომაგრებაზე და ეტაბობრივ სულიერ განვითარებაზე ეკეთებოდა თომა აკვინელის ზმინდა თომა 1225-1274 წლები ანგელოს დოქტორად წოდებული ეკლესიის მეხუთე მამა წინაშე დიდი ამოცანა იდგა მას ევროპელებისთვის მკაფიო და გასაგებად უნდა განემარტა არაბული ანტიქრისტეანული კონცეფციის შემოქმედი ინტელექტის გონის რაობის საკითხი арабеიზმის მიერ ევროპაში არისტოტელიზმი გავრცელდა იმ სახით როგორც ის ქრისტიანობამდე ესმოდათ ანგელოს დოქტორის ფილოსოფია კი უპირატესობას ქრისტიანულ სწავლებაზე დაფუძნებულ ინდივიდუალურ საწquis ანიჭებს რომელსაც საკუთარი თავის როგორც მე არსების განცდა ედო საფუძვლად ეს იყო არისტოტელიზმის მოძღერების ქრისტიаниზაციის მცდელობა თომა აკვინელმა მთელი ყურადღება სამშუნელის მერ აზრის კონსტრუირებაზე გადაიტანა მაგრამ აზროვნებას ბოლომდე ვერ ენდო და ზერცნობადი გამოცხადების აუცილებლობა დაუშვა თომამ და მისმა მიმდევრებმა ისწოდნენ რა იმ დროის ევროპული წნობიერების ფაქტობრივი მდგომარეობა განაცხადეს, რომ კოსმოსური გონი უკვე ადამიანთა გამგებლობაში იმყოფებოდა, რომ ყველა ადამიანს უკვე საკუთარი გონება გაჩნია და ღმერთის შემეცნებისთვის დამოუკიდებლად მოაზრონე ადამიანს გამოცხადება ესაჭიროებოდა. ანუ აქცენტირება ერდროულად სპირიტუალისტური ქრისტიანობის საციოცхло დაცვასა და ინტელექტუალიზმზე გადასვლის აუცილებლობაზე გაკეთდა ხედვთი ახმების მქონე უდაბნოს შვილებმა სემიტურ არაბულ ინტელექტუალურ აბსტრაქტულ მარწუხებში მოაქცეს არისტოტელიზმი და ეს სწავლება იმ ეპოქის ქრისტიანულ შეხედულებებზე დაფუძნებულ ინდივიდუალობის პრიმაცს დაუპირისპირეს ხორხელვის ბორხესი чревли лакониრობით სულ ერთი წინადადებით ახასიათებს ამmodelVersionas თავის destino es cardinaluş Aristoteleso kulti romlis naazreviç arabebma evropeleps şiyassavles savaraudot titon kherianat vergaiges mas titkosda imiyorebdnen da daşifruli ustarivit khelakhla gadasterden kholme ამგვარად arabებმა ევროპაში საბუნების მეტყოლო მეცნიერებების სახით არაცხოვლები ცივილიზაცია შეიტანეს. მიუხედავად ამისა, ისლამთან შეზავებული გონდი შაპორის იმპულსი ქრისტიანული სამყაროსთვის და, კერძოდ, ეзотериკული ქრისტიანობისთვის მომაკვდენებლად საშიში აღმოჩნდა. არა შეხება თურქულ ისლამს თურქები კასპიის ზღვის აღმოსავლეთიდან მოსული მოხეტიალე მეომარი მეჯოგე ხალხი ცაცხლითა და მაყვილით შეესია წინა აზიისა და აღმოსავლეთ ევროპის ტერიტორიებს ისინი ომებს არაბებთანაც აწარმოებდნენ მათ არსებით არავითარი ბუნების ღმერთი არ გააჩნდათ ელინებისგან განსხვავებით ბუნებას საკუთარ მძერას საერთოდ არ აყრობდნენ და ბუნების ღმერთისგან თავი ცავდნენ პირველ საცხოვრისიდან დაფყრობილ ტერიტორიაზე თურქებს ბუნების გაგება არ მოუტანიათ სამაგიეროთ მათი სამშენველები სულიერი мама ღმერთის არაბუნების мама ღმერთის არამეთ აბსტრაქტული პირველ საწყისის არაჩულებრივი გაგებით იყო გამშვალული. ღმერთისა, რომლის გაგება მხოლოდ აზრობრივად იყო შესაძლებელი და რომლის დანახვაც არც არ შეიძლებოდა. გავეხსენოთ, რომ მოსეს ღვთიური საწცი ეთერული სამყაროს ელემენტში ცეცხლში გამოიცხადა. წინასწარმეტყველ ელიას ასტრალურში, ნიავის, רוახის სახით, ხოლო პალესტინური მოვლენების დროს უმაღლესი სულიერი არსება ქრისტე ადამიანის 13 წლის განმავლობაში განკაცდა და იგი მრავალმა ადამიანმა ეხლა. ხთაების განხелვის ეს განსაკუთრებული თურქული ფორმა მახმადიანობაში გადავიდა. დამცხებლებისგან თურქებმა ისლამი მიიღეს. და საკუთარ აზრთა قائდაზე მორგებული არაბულ מחმადიანობას დედაარსი შეუცვალეს. هارუნ ალ-რაშიდის დახვეწილი გემოვნების ზალისხმებით, ხელოვნებითა და მეცნიერებით გამოკვებელი არაბიზმი თურქებმა უხეში ქირურგიული ჩარევით, უხილავი სულიერით და ყოველასათვის გაუგებარი ღმერთის ამარა დატოвес. გასხოებული ახსარებლობის მიმართ დაუნდობელი თურკული მახმადიანობის მატარებელ ხალხებმა ყოველგვარი დაຊუქის გැබლობა მხოლოდ საკუთარ ტყინებსა და სამშენველებში გააზრებულ განსდილ მამაღმერც ალახს დააკესრეს. 1071 წლის 19 აგვისტოს ალფ არსლანის სარდლობით თურქ-სელჩუკებმა ვანიის ტბის ჭtildeოედით. მაციკერტთან ასიათასიანი ბიზანტიური არმია განადგურეს და რომანოს მეოთხე დიოგენე თყვეთ აიყვანეს. ამერიდან მცირე აზიის მთელი აღმოსავლეთი ნაწილი და მისი მეტროპოლიები ანტიოქია, იერუსალიმი, სмірნა, როდოზი და სხვა თურქ-სელჩუკების ხელში გადავიდა. პალესტინაში მცხოვრები და ევროპიდან წმინდა ადგილებში ჩასული ქრისტიანები საბალალო მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. ისლამსა და ქრისტიანობას შორის ურთიერთობა კრიტიკულ ფაზაში შევიდა. ძინა აზიაში თურქ-სელჩუკების გამოჩენამდე ბაღდადის ხალიფას هارუნ ალ-რაშიდსა და კარლოს დითს შორის კეთილი ურთიერთობები იყო დამყარებული. ბაღdadის ხალიფამ კარლოს დიც საჩუკრათა წმინდა სამარხისა და იერუსალიმის გასაღები გაუგზავნა. هارუნ ალ-რაშიდთან შეთანხმებით კარლოს დიდმა იერუსალიმში 12 სახლისგან შემდგარი ლათინური ეკლესიის დაწესებულება პალესტინაში სალოცავად ჩასული ქრისტიანების თავში საფარიაშენა. ჰარუნ ალ-რაშიდისა და კარლოს დიდის შეთანხმება თურქების ინსპირირებით მუსულმანებმა ფეხქვეშ გათელეს, რის გამოც რომი და მთელი კათოლიკური სამყარო პასუხის გასაცემად გაემზადა. 1085 წლის 26 ნოემბერს კლერმონის საეკლესიო კრებაზე რომის პაპმა ურბან მეორემ и esos саплаус гам сахснелат европеელებს ჯვაროსნული ლაშქრობისკენ მოუწოდა ჯვაროსნული მოძრაობის ეзотериული მხარის გარჩევამდე ჯერ აუცილებელია მიუбранდე მონღოლურ თათრულ შემოსევას ვისაუბრებ ამ შემოსევის სიმპტომატოლოგიაზე და გრალის თემაზე მეათე მე-12 საუკუნეებში აზიაში ესეთი მისტერიული ცენტრი ჩამოყალიბდა, რომლის მიზანი იმ დიადის სული სფეროში შეღწევა იყო, რომელიც ძველ атлантиდურ პერიოდში ტაოს სახელით იხსენიება. ამგვარმა ატავისტურმა სურულმა მისტერიული ცენტრი მე-4 პოსტ-атლანტიდური კულტურის ბოლოს ეშმარიტის სულიერის სამყაროს მაგივრად ლუციფერულ სფეროს აზიარა ამიტომაც ამ მისტერიულ ცენტრში მიღებული ხელდასხმა პირწმინდათ ლუციფერული გახდათ დროთა განმავლობაში ცენტრში ერთ-ერთი შამანმა ჩარახაიმ ძალზე მაღალ ლუციფერულ ხელდასხმას მიაღწია გამომმშოვებო უნართა საშუალებით იგი ლუნციფერული სულებისგან ინსპირაციებს იღებდა. გასაკუთრებელი მეთოდით, რიტუალებისა და სუგესტიური გზით, ჩარახაიმ ხელდასასხმელად ცენტრის ჯერ კიდევ სრულად ახალგაზდა, ყველაზე ნიჭიერი მოწაფე თემუჩინი მოამზადა. ჩარახაი შულიშულმა, ასევე სახელგანთკუნმა შამანმა კოკოჩომ თემუჩინის მარადიული ტენგრეას ანუ მრადიული ზეცის ზნeba აუწყა და מחვიলিত ხელში ზეციური небеის ახსრულებლად აკურთხა 1206 წელს სტეპების ბინადართა არისტოკრატების ხდომაზე ყურულტაიზე კოკოჩუს ინსპირაციით თემუჩინი ჩინგის ხაენად ანუ ზეცით მოვლენილად გამოცხადდა ჩინგის ხანის მეტაორობით მონღოლური სახელმწიფოს უძლეველი მანქანა შეიქმნა, რომელიც მხოლოდ მის შეოვალ ნებას ემორჩილებოდა. მონღოლურ ლუციფერული იმპულსის მატარებელმა აზიურმა ტაიფუნმა უამრავის სახელმწიფოს ალეკადა და დამორჩილა. ევროპელი ხილდასხმულებისთვის ლუციფერულ მისტერიულ ცენტრში მომზადებული მონგოლთა შემოსევის ოკულტური აზრი ის იყო, რომ ბებერი კონტინენტის ხალხებს ატილას შთამომავალთა ურდოების გადავლახავენ შიში შედეგად დედამიწაზე ღვთის სასამართლოს დაწება უნდა დაეჯერებინა. ასეთი გზნობითა და აზრი დატვირთული ევროპელთა სამშვინველები ერთმნებდნენ რა განკითხვის მოახლოებას დაემშვიდობოდნენ დედამიწას და რეინკარნაციის ყოველგვარ მიდრეკილებას დაკარგავდნენ. რის შედეგადაც დედამთის მთელი კულტურა განადგურდებოდა. 1251 წლის 9 აპრილს წმინდა რომის იმპერიის ხალაკ ლიგნიცის მდიამოებთან, ჩინგის ხალენის შვილიშვილ ბათოს სარდლობით მონღოლთა არმიამ ევროპელთა კოალიციური ჯარი განადგურა. ევროპელთა კოალიციური ჯარი გერმანელი, ფრანგი და პოლონელი რაინდებისგან შედგებოდა. ლიგნიცთან 500 ტამპლიერი დაიღუპა. ბრძოლაში მეტაძრთა ორდენის მონაზლიობა, ორდენის გროსმეისტერის პონსე დე ბონის მიერ ფრანგთა მეფის ლუი მეცხრესთვის გაგზავნილი წერილიდან გაღთა ცნობილი მონღოლების შესახებ საინტერესო მოსაზრებას გვვიზიარებს ისტორიკოსი და ანტროპოსოფი ვალტერ იოჰანეს შტაინი 1884-1957 წლები მონღოლები მარსის პლანეტის ხალხია მონღოლში განსაკუთრებულ ფუნქციას ნაღვლის ბუშტი ასრულებს ადამიანის სხეულის ორგანოებს შორის ნაგვლის ბუშტს შინაგan მარს უწოდებენ მონღოლი თავისი შინაგანი არსით მარსთან არის გადაجاჭული მარსის პლანეტა წინ შეტევითა და უკან დახევით ხასიათდება წელიწადის განსაზღული დროის მონაკვეთში დედამიწისა და მზის კონსტელაციაზე დამოკიდებულებით კონკრეტულ გარემოში მიმოფრენი ფრინველები ინსტინქტურად თავის საცხოვრის პოვობენ, ასევე არიან მონღოლებიც. აზიაში განფენილი მონღოლოიდთა massa კონკრეტულ კოსმოსურ რიტმში 800 წლის ინტერვალით საშინელი ტაიფუნივით ამوارდება და აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ გაქანდება ხოლმე. ათილამ და ჩინგის ხაენმა დასავლეთის სწორედ 800 წლის შვალედით დაлашკრეს. ამგვარად მონღოლთა ტაიფוני ლიგნიდან გამარჯვების შემდეგ ყოველგვარი ფიზიკური მიზეზის გარეშე მათ წინ აღმართული რაღაც ზეგზნობადი ხილვით დამფრთხალი აზიაში გაbrunda. رودოლფ შტაინერი Сайдумлоебит моцу ისტორიულ ფაქტს შემდეგნაირად ხსნის აზიურ მსოფლიოს გამანადგურებელ ძალას რომელიც ლუციფერის ერთ-ერთი უძლიერესი დემონიტი იყო ინსპირირებული სულიერ სამყაროში წინ აღუძღა მაღალი იერარქიული არსება და მონღოლებს საშნელ ჩანაფიქrze ნაწილობრივ აღებინა ხელი ეს მაღალი ერარქიული არსება ქრისტეს იმპულს ისეთვე ძალით წარმოადგენდა, როგორცაც მონغولთათვის ლუციფერის ზემო აღნიშნული სული. ამგვარად, ერთი მხრივ, დასავლეთ ევროპა მონغول ლუციფერულ მომნუს ხელ ძალას ზენა სამყაროს წყალობით გადაურჩა და მეორე მხრივ, ლიგნიცთან გამართულ ბზოლამდე, დახურულმა ezoterikulma წრეებმა მოახლოებული სულიერი კრიზისის დასავლევად, გრაალის მისტიერიების საიდუმლოებები გარეთ გამოიტანეს. ხელდასხმულთა დახმარებით ზემოდ აღნიშრულმა ავტორებმა გრაალის შესახებ იმ დროისთვის ევროპულ მოსახლეობაში ძალზე პოპულარული ნაწარმოებების შექმნეს. ცნობილია რომ კრეტიენ დე ტროას იდუმალი ელზასელი ხელდასხმული ხოლო ვოლფრამ ფონ ეშენბახს პროვანსალელი მეტრიკიოტი უწევდნენ ინსპირაციას კრეტიენ დე ტროასთან გრალის მაძიებელი პერსივალია ვოლფრამ ფონ ეშენბახთან კი პარსიფალი პირველთან გრალის ძებამ худ цელიцац გრძელდება მაგრამ ნაწარმოებში არჩანს თუ როგორ პოულობს იგი მას კრეტიენ დეტרוას ეპოს დასრულება აკليا ეშენბახის პოემაში კი პარციპალი გრალს პოულობს იგი გრალის მეფე ხდება რაც მის ხელდასხმაზე მეტყოლებს ნაწარმოებში თან მემדעულად აღწერილია პარციპალის ინიციაციის საფეხურები ყველა წინაღმდეგობის გადალახვის შემდეგ პარცિპალმა საკუთარ თავში წნობიერი სამშუნელის ძალები გააღვიძა და თავისი მე კოსმოსურ მეს აზიარა. განსхеულებათა შედეგად გამოსილება შეძენილი მეს შერწმა ქრისტეს უმაღლეს მესთან კაცობრიობის იდეალს წარმოადგენს. ઓრემის ბულუს პარცિპალი გრალს მოიძიებს სწორედ იმ თასს რომელიც გolgothis mysteriis dros matschovris cheulidan gadmoghrulis sisklit iqo avseboli. Tashi chaghvruli siskli ki samqaros umaglesi mes matarebelia. Ano gralis povnit participalis arsi Christes meti gakhda gamshvaluli. მანსა კუთარ თავში ქრისტეს მე მიიღო ამიტომაც იგი გრალის მეფერენდი ხდება ამგვარად გრალის თასში ჩაღული მაცხოვრის სიცხლის საშუალებით ადამე შთამომავალი შეძლებს უფალთან შეერთებას ამიტომაც ამბობს კრედენ დეტროა რომ იესო არის თვითგრალი ის არის ჯურჯელი რომელსაც უნდა ਵეძიოთ ქრისტესის ხლი რუდოლფ შტაინერმა ერთხელ თქვა გრალი წარმოადგენს სიტყვა გრადალისისგან რაც საფეხურებრივს ნიშნავს რადგანაც პარციპალის ინიციაციის გზა საფეხურებით ვითარდება სისულელედან სიყუqmანიზადა ეჭვანობის გავლით გულდამშვიდობებულობამდე